იოღარ ჴეთეშ დეწ ცოჰე ჭარცო ლეცლა ბადის დაგებას ცოდნა უნდა თორემ ეგ ქადაგიძეების ლექსიკონიდან. თევზი ვერ დაიჭირება. ანუ ბევრი რამე მანდ ქადაგიძეების ლექსიკონიდანაა, უბრალოდ შემჭიდროებულია. იქ უფრო ფართოდ. ბედდალარ გაყრა ცალკე გასვლა. ბაცბინ ატამ ბედ დალარ ცო ხეერ. წოვებმა ადვილად გაყრა არ იცოდნენ. ბაცბინ ატეშ უნდა იყოს. ბაცბინ ატეშ ბედ დალარ ცო ხეერ. წოვებმა ადვილად გაყრა არ იცოდნენ. ვაჟარ ბედ ბალენ ძმები ცალკე გავიდნენ, გაიყარნენ. ბევრი დაჯი და ბევრი ბარგი არის. დიდოელის ნათქვამი, ზედმეტი დასვენება, ზედმეტი ბარგიაო. ბეკი ბახ, ბეკიბარ ხუმრობა. თური ჰამი თოგ ბეკიბარ, განა ყველას უხდება ხუმრობა. ოქუს ბეკი ცო ბოგ, ის აღარ ხუმრობს. ბექტეკიდარ მსუბუქად ხუმრობა, მასხრობა. ფსტეივ ბექტეკი დორალო, დედაკაცები მსუბუქად ხუმრობდნენ თურმე. ბერანსაყდარ მონასტერი, მამაკაცების, ბერების მონასტერი. ბექენქონდარ, ბეგქონდარა. ბექქონდრენ ჰეჭ ჩახე სტაკონ ბექქონდრენ ჰეჭ ჩახე სტაკონ ბექქონდარა სუნი შორიდანვე ეცემა კაცს. ბექქონდრენ ჩე ჩამლინდა ბექქონდარას ჩაი გემრიელია. ბეხკბახარ ბრალის დადება. ოქუს ოქუხ ბეხკბახი მან მას ბრალი დასდო. ოქუს ოქუხ ბეხკბახ ის მას ბრალს სდებს. ბინდბარ აი აქ მაგალითად ეს ბინდ წეღან სწორად შეგვხვდა. ბარკბეხკბალარო. ესე ბინდ ანუ ბინდბარ ბარ ბარ არის თვალების მოხუჭ თვალი რო იხუჭება რა. დღის თვალი. ესე იგი რომ ღამდება, ბინდდება. მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობით თვალების მოხუჭვაა. ბარკბეხკბალარ კი პირდაპირ მნიშვნელობით მასეა. ბარკ ბინდბარ ბინდის მოსვლა, ანუ ბარკბეხკბალარ შებინდება. შებინდება და ქათმების ხეზე შემოსხდომა ერთია. ბარკბეხკბალარე ქოთმი ხენმაქ ჰალხაბჟარ ცადა. ჰალხაბჟარ. ჰალხაბჟარ. შესხდომა ჰალ ლახიშ. ლახიშ ლახუნ.